ცუთი სოფელი ამნაირად იმიტომ მიდის, გაიხანია კაცი არ ჩანს ნამდვილად დიდი, წესი და რიგი დღეს როა ირგვლივ, ის დაიმსხრევა გამოჩნდება როგორც კი იგი. მიხეილ ჭიაურელი, დამდგმელი და რეჟისორი ფილმებისა, როგორიცაა გიორგი სააკაძე, არსენა, ოთარაანთ ქვრივი და სხვები, იხსენებს მომენტს, როდესაც ჟდანოვმა შენიშნა მისცა ფილმ „ფიცის ყურების“ შემდეგ. „ფიცის გაშინვის“ შემდეგ მომიახლოვდა ამ დროს პოლიტბიუროს წევრი ჟდანოვი და ერთი ორი შენიშნა გამიკეთა. „Зачем понадобилось? Обязательно, чтобы Сталин поцеловал бы руку вот этой старухи. И Сельма Брунда Сталина. Какой старухи? Вот это, по-моему, автор далеко не намеревался показывать какую-нибудь простую старуху. Поэтому она здесь задумана как образ матери Родины. А Сталин всегда поцелует руку матери Родины. Вот на гайкне та видамичена чумат, как вот замудвичу.